ჩემო მეგობრებო ჩვენი ალлахის მიმართ სუბხანહુ ვათაალა მადლიერებიდანა რომ ვეთაყვანოთ მას მისთვის ყველაზე საყვარელი საქმით და ეს არის ლოცვა მაღალმა ალлахმა თქვა დაიცავით ლოცვები და შუა ლოცვა და დადექით ალлахის წინაშე მოკრძალებულად მაგრამ icit მეგობრებო თუ როგორ უნდა ვილოცოთ ლოცვის დაწებამდე აუცილებლად უნდა მოემზადოთ რამდენიმე საქმით და ეს არის ა ვიროთ კანბანვა, ჩავიცვათ სუფთა ტანსაცმელი, დავდგეთ სუფთა ადგილზე და მივემართოთ ყიბლასკენ. ამის შემდეგ განვიზრახავ ლოცვას გულით, შემდეგ ხელებს ყურებამდე ავმართავ და ალაჰს განვადიდებ შემდეგი სიტყვით. ალლாஹუ აქბარ. შემდეგ ჩემს მარჯვენა ხელს მარცხენაზე დადგმულს ვიდებ მკერდზე. და ვკითხულობ სურა ფათიხას. შემდეგ იმას, რაც მარტივია, საკითხავად ყურანიდან. შემდეგ წელსში ვიხრები, ვამბობ: ალლahu აქბარ. როცა წელსში მოხრილი ვარ, ვამბობ: სუბხან რაბილ აظيم, სამჯერ. შემდეგ აღვიმართები, სწორდები და ვამბობ: სმია ალლahu लिმენ ჰამიდა, რაბბენა ვალაკალ-ჰამდ. შემდეგ მუხლს ვიقრი, ვამბობ: ალლahu აქბარ. როცა მუხლმოყრილი ვარ, ვამბობ: სუბხან რაბი ალ-ა'ლა სამჯერ. შემდეგ ვამბობ: ალლაჰუ აქბარ, ვსორდები, დამჯდარი და ვამბობ: რაბი ღფირლი, ვარჰამნი, ვააფინი, ვარზuqნი. შემდეგ ვამბობ: ალლაჰუ აქბარ, მეორედ ვიყრი მუხლს და ვამბობ სუჯຸດზე: სუბხან რაბი ალ-ა'ლა სამჯერ. შემდეგ ვდგები მეორე მუხლს სალოცავად და სწრულად ისევ მოჰმედებ როგორც პირველ მუხლზე მიმოქმედე. მაგრამ როცა ორ მუხლს ვილოცავ, ვჭდები და ვკითხულობ teşehhuds ბოლომდე. ვატრიალებ თავს მარჯვენა მხარეს და ვესალმები. ვამბობ ესსალამუ ალეიკუმ ვარჰმატულ্লাহ. შემდეგ ვატრიალებ თავს მარცხენა მხარეს და იგივენაირად ვესალმები. თუ ლოცვა სამი მუხლისგან შედგება, გასვსათ მაგრიბი, მაშინ პირველ teşehhudის შემდეგ ვდგები મેસામે મુખલીસ સાલોત્સાવત. და მხოლოდ სურა ფათიხას ვკითხულობ. შემდეგ წელში ვიხრები და მუხლს ვიყრი. და ვჯდები ბოლო თეშეჰუდისათვის, ან ვდგები მეოთხე મુખლის სალოცავად, თუ ლოცვა ოთხი મુખლისგან შედგება. სკაუსათ ისა. შემდეგ ვჯდები და ვკითხულობ თეშეჰუც სრულად. შემდეგ ვესალმები მარჯვენა მხარეს, ვამბობ ესსალამუ ალეიკუმ ვარჰმატულ্লাহ. და ასე მესალმები მარცხენა მხარეს ვამბობ ესსალამუ ალეიकुम ვარჰმაતુલ્લાჰ ასე შევასულეთ ლოცვა მის ისტორი ფორმით ალლაჰმა მიიღოს ჩვენგანაც და თქვენგანაც ვესალამუ ალეიकुम ვარჰმაતુલ્લાჰ